Chairtos Batumisa Kabalok Selepshi, Maestro Metri Archida Kamkasia, Motronit Koalitia, Kartulios Nabis Batumisa Halgazar Dulma Organizatiam Helmuts or Rebishagrava Badasola, Motrona Sul Atasam de Abonent Theatres Hells. At Globrevi Umschulesisa Kabalo Compania, Erasum Plobeli Ambobstrom, Canonit Daval de Bulebis Mukheda, Miss Companias Arox Technicorish Shasset Levlo Barom, Sakotar Selshi Metri Archi and Maestro Chartos. Хэц коалиция ქართულის იმ სახალგაზრდო ორგანიზაციამ დავასრულეთ ხელმოწერების შეგროვება სამოქალაქო ინიციატივაზე, რაც გულისხმობს ბათუმის აბონენტების მიერ ხელმოწერების შეგროვება, იმის ნახშობით, რომ ტელე-ტევერენ ჩართოს თავის საკადრო სივრცეში ქართული არხები, ეს არის კავკასია, მაესტრო და მეცხრე არხი. ჩვენ გამოვხატეთ ახალშობილ ბათუმელისაც, რომელიც არის ტევერას მომხმარებელი და ისინი ყველანაირი კანონებით, ბიზნეს კანონებით, მათ შორის ვალდებული არიან ჩართონ და ითვალისწინონ ხმა ღვთისა. რა თქმა უნდა, ეს ვიდა ჩავთო და ვიდა რა შეიძლება მეტი არხი იყოს, მაგრამ ფიზიკურად ვერ ვამაკე. ფერე მექნება საუბარი იგივე ამ აბონენტებთან, რომელი არხის მაგივრად ჩავთო, იგივე ეს მეცხრე არხი იქნება თუ მაესტრო.